პრობლემები თხევადი გაზის იმპორტის მიმართულებით. რატომ ითხოვს ბიზნესის ნაწილი თხევადი გაზის სამართლიან დაბეგვრას და არის თუ არა ნავთობ სექტორის ერთ-ერთი სეგმენტი უპირატეს მდგომარეობაში. ჩემი თანაწამყვანი კომპანია გურიელის გენერალური დირექტორი მიხეილ ჭკუასელია. მოგესალმებით. ჩვენს კითხვებს კი ბიზნეს ასოციაციის ნავთობის, ნავთობპროდუქტებისა და გაზის კომიტეტის ხელმძღვანელი ბატონი შავლე გმიშველაძე პასუხობს. გამარჯობა და მადლობა. მონაწილეობისთვის. ჩვენი საკითხი ბატონ შავლე პასუხობს პრაქტიკულად იმ ორ საკითხს და მნიშვნელოვან საკითხს, რომელიც ჩვენ გადაცემაში დავიწყე და განვიხილეთ. ერთი არის ბიუჯეტის საკითხი და ბიუჯეტის შემოსავლების საკითხი. მეორე პირდაპირ უცხოური ინვესტიციები, რომელიც სწორედ კონკურენტუნარიან და კონკურენტული გარემოს ჩამოყალიბებას უკავშირდება ქვეყანაში. მე მინდა რომ ამ უნარიდი მოვიტანო თქვენი განცხადებიდან, რომელსაც თქვენი ასოციაციის ამასრულებელი დირექტორი ბატონი ლევან ვეფხვაძე აღწელებს. უკანასკნელ პერიოდში საქართველოს ბიზნეს ასოციაციამ არაერთხელ მიაწოდა საზოგადოებას ინფორმაცია იმ მანკიერი პრაქტიკის შესახებ, რომელიც თან ახლავს თხევადი გაზის იმპორტისა და მისი შემდგომი რეალიზაციისას აქციზის გადასახადით დაბეგვრის არსებულ მოდელს. აქციზის გადასახადით დაბეგვის მოქმედი რეჟიმის შედეგად სახელმწიფო ბიუჯეტი კარგავს მილიონობით ლარს, ხოლო ნავთობპროდუქტების იმპორტისა და რეალიზაციის სექტორში კი ჩამოყალიბდა არაჯანსაღი და არაკონკურენტული გარემო, რაც ბუნებრივია მნიშვნელოვნად აფერხებს ბიზნესის განვითარებას და იწვევს კეთილსინდისიერი მეწარმეების სრულად და სამართლიან ობიექტურ დემოტივაციას. საიდან წარმოიქმნა პრობლემა, რა პრობლემასთან აქვს საქმე, იმისაც რომ ისტორიული გენეზისი ვნახოთ და შემდეგ უკვე გადაწყვეტის ის სამი მიმართულება, რომელიც არის მნიშვნელოვანი. ორ-ეტაპიანი დაბეგვრა, ნულოვანი კოდებით არსებული პროდუქტები, რომელიც შემოდის, ნავთობპროდუქტები და მესამე საკითხი განაკვეთი, რომელიც თქვენს მიერ ინიცირებული კანონის მადლობა კითხვისთვის, მადლობა მოწვევისთვის და შესაძლებლობისთვის, რომ ვისაუბროთ ამ თემაზე. თქვენს მაყურებელს ეს უდავოდ დაინტერესებს. პრობლემის არსი ზოგადად მდგომარეობს იმაში, რომ დაბეგვის არსებულმა რეჟიმმა შექმნა და განაპირობა არაკონკურენტული გარემო ნავთობ ინდუსტრიის ყველა მოთამაშისათვის, მათ შორის თვით თხევადი აირის ინდუსტრიაში არსებული იმპორტიორებისა თუ იმ კომპანიებისთვის, ვინც რეალიზაციით არიან დაკავებული, რას გულისხმობ ამ მიმართულებით? გულისხმობ პირველი ორ-ეტაპიანი დაბეგვის მანკიერ მხარეს, როდესაც პირველი ეტაპის გადასახადი 120 ლარი აქციზის სახით გადაიხდება იმპორტისთანავე, როგორც ხაზგაუსვავ ყველა სხვა დანარჩენ ნავთობპროდუქტზე, ხოლო მეორე ეტაპის გადასახადი პრაქტიკულად მინდობილია მეწარმის კეთილსინდისიერებაზე და სხვათა შორის მეორე ეტაპის გადასახადი უფრო მეტია ვიდრე პირველი ეტაპის, იქ 120-ია, მეორე ეტაპზე გახლავთ 180. მარტივი სტატისტიკა გვაჩვენებს, რომ მეწარმეთა დიდი ნაწილი თუ იმსჯელებთ ბიუჯეტში გადახდილი ციფრების მიხედვით, უბრალოდ არ იხდის მეორე ეტაპის გადასახადს და ფორმულირება, რაც ციტატად თქვენ მოიყვანეთ, სწორედ ამას გულისხმობს, რომ ბიუჯეტი კარგავს არა ერთ და არა ორ, არამედ გაცილებით. ჩვენს ტელემაყურებელს უფრო კარგად რო აუხსნათ. შემოდის თხევადი აირი, რომელიც იმავდროულად როგორც გამოიყენება როგორც ავტომობილებში, ასევე გამოიყენება, ასე ვთქვათ, საყოფაცხოვრებო მიზნებისათვის. რამდენი არის აბონენტი? მოდი ეს ვთქვათ, აბონენტი არა, მომხმარე, რამდენი მომხმარებელი ყავს თხევად აირს დღეს ქვეყანაში? რამდენი შინამეურნეობაა? ისტორიულად, როდესაც თხევადი აირი წლების წინ გახდათ ალტერნატივა საყოფაცხოვრებო პირობებში ბუნებრივი აირთან მიმართებაში, ეს მონაცემები იმპორტის კუთხით არ აღემატებოდა 6-7 ტონას. და დღეს რეალურად, როდესაც თხევადი აირის ბაზარი იმდენად გაიზარდა, რომ მაგალითისთვის 2018 წელს 20.500 ტონა იქნა იმპორტირებული, ხოლო 2019-ში 28.109, ეს ხაზგაუსვა მხოლოდ აქციზურ კოდებზე ვსაუბრობთ და დაუბრუნდებით უაქციზო კოდების თემასაც. ჩვენ რა გვინდა ვთქვა, ჩვენ იმავდროულად გაზიფიკაციას ვზრდით, ხო? პენეტრაცია არის 82%. თუ არ ვწდები და 21 წლის ბოლომდე თითქმის 100%-იანი უნდა იყოს ბუნებრივი აირით მოსახლეობის შინამეურნეობების დაფარვა და ამ დროს ხდება თხევადი აირის იმპორტის ზრდა. სწორედ ეს გახლავთ ერთ-ერთი ძირითადი ინდიკატორი. ამ შემთხვევაში იზრდება თუ არა მანქანებში გამოყენება? რა თქმა უნდა, ეს პროპორცია თხევადი აირის ბაზრის ზრდის სწორედ საავტომობილო მოხმარების ხარჯზე ხდება და სტატისტიკა გვიჩვენებს ამ დროს სტატისტიკა რას გვიჩვენებს, რომ 2018-ში 20.500 ტონიდან, რაც აქციზურ კოდზე იმპორტი განხორციელდა, მხოლოდ 6.300 ტონა
დაიბეგრა მეორე ეტაპის, ანუ საავტომობილო გადასახადი. 2019-ში 28100 ტონიდან მხოლოდ 6500, ანუ 18-ში თურქიის მაჩვენებელი იყო 30% დაბეგრილი მეორე ეტაპის გადასახადით. 19-ში შემცირდა 23%-მდე, ანუ ბიუჯეტი კარგავს იმ სოლიდურ შემოსავლებს, რაც ეკუთვნის მეორე ეტაპის გადასახადიდან, აქციის გადასახადიდან, უბრალოდ მეწარმეთა დიდი ნაწილი იდენტიფიცირების ანუ ჩვენ თან ერთის მხრივ იზრდება ბუნებრივი აირის მოხმარება და პენეტრაცია იზრდება, დაფარვა იზრდება, მეორე მხრივ ასევე იზრდება თხევადი აირის მოხმარება, რომელიც საავტომობილო რამდენი არის კიდე ერთხელ ვიმეორებ, რამდენი შინა მეურნეობა მოიხმარს ზუსტი სტატისტიკა ოჯახების დონეზე არ არსებობს, თუმცა დაახლოებით ჩვენი გათვლით ეს არის დაახლოებით 40-45,000 ოჯახი, რომელიც სტაბილურად არის თხევადი აირის მომხმარებელი და ამ ციფრების დაზუსტება იმ შემთხვევაში თუ კი საჭირო გახდება ჩართულობა ეკონომიკის სამინისტროსი და სუბსიდირების, ოდესაც აქციზის ზრდაზე ერთ ეტაპზე რო გადავიდეთ დაბეგრის დაუშვათ და თუ კი ამან გამოიწვია ფასის ზრდა ამ შინამეურნეობებისთვის, ჯერ ერთი 20-21-მდე მათი უმრავლესობა დაფარული იქნება და უკვე ამოღებული თანხებით მოვახდინოთ გარკვეული მხარდაჭერა ამ ოჯახების, რომელიც ბრძანეთ ჩვენი შეთავაზება და მექანიზმი ეს გახლავთ სწორედ იმისათვის რომ ასე თქვათ აღარ იყოს დახურული თხევადი აირის აქციზი უნდა იქცეს ერთ-ეტაპიანად იმისათვის რომ თავის არიდების საშუალება გამოირიცხოს, როგორც ნებისმიერ სხვა ნავთობპროდუქტზე ხდება, ერთ-ეტაპად უნდა მოხდეს აქციზის გადახდა, იმ შემთხვევისთვის თუ კი საყოფაცხოვრებო მოხმარება მოიმატებს ამ შემთხვევაში ეკონომიკის სამინისტრომ უკვე განაცხადა პარლამენტში საკომიტეტო მოსმენაზე, წარმოადგინა მინისტრის ხელმოწერილი რასაკვირველია, ანუ მოსახლეობის მე ვფიქრობ, რომ ეკონომიკურად ეს გამართლებული რასაკვირველია, ბიუჯეტი მიიღებს გაცილებით მეც ერთ-ეტაპიანი დაბეგრვის შემთხვევაში, ანუ უпроцот მიიღებს იმას, რაც მას ეკუთვნოდა აქამდე და ეხლა მიიღებს სრულად და სუბსიდირების აუცილებლობის დადგომის შემთხვევაში ეკონომიკის სამინისტრო დაასუბსიდირებს იმ მომხმარებელს, ვინც გასაგებია, არ გვიყვარს ეს სიტყვა სუბსიდირება და არ გვიყვარს ეს პროცესი, ზოგადად, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს გასაკეთებელია და კიდევ უფრო მეტად დაჩქარდება გაზიფიკაციის საკითხი. ეხლა მეორე საკითხი, რაც ჩემთვის იყო, აი გულწრფელად გეტყვით, ეხლა ყოველგვარი ზოგადად მე არ მიყვარს, როდესაც კონკურენციული უპირატესობა ხდება სახელმწიფოს ხარჯზე ვინმეს მიერ კონკურენცია და ბაზარი უნდა იყოს თავისუფალი, როგორც თხევადი, ისე ბუნებრივი აირისად მომხმარებლებისთვის და შემომტანებისთვის და ამ ბიზნესით დაკავებული ადამიანებისთვის, მაგრამ ჩემთვის იყო აღმოჩენა, პირდაპირ გეტყვით, რომ თხევადი აირი, რომელიც არის ნავთობპროდუქტი, შენც რომ იცოდე, არის თხევადი ესა აირი არის ნავთობპროდუქტი და ამ ნავთობპროდუქტზე არის კოდი, რომელზედაც არის გადასახადი 0. რაც თავისთავად არის რომელიც თავისთავად ნონსენსია. ჩემთვის სოფლიოში რთულად მოვიყვანთ პარალელს, როდესაც ნავთობპროდუქტი არის ნულოვანი აქციზი. ამ მოვლენასთან აქვს საქმე. სასაქონლო კოდი არსებობს, რომელზეც ალბათ ოდესღაც სავარაუდოდ სამრეწველო დანიშნულებით ხორციელდებოდა მცირე იმპორტები და ეს იყო სრულიად შეუმჩნეველი ბაზრისთვისაც და ალბათ შესაბამისი სამსახურებისთვის ძალზე საინტერესო სხვათა შორის მაგალითისთვის ცოტა შორეული წლებიდან დავიწყებთ 2016-ში აღნიშნულ კოდზე ნულოვანზე უაქციზოზე იმპორტირებული გახლავთ სულ 1.7 ტონა. წლების ჭრილში იზრდება გაუხსნელი პროპორციით 16-ში 17-ში 872 ტონაა უკვე 2018-ში 5483 ტონა 2019-ში 12600 ტონა და 2020-ისთვის თუ ამ პროგრესიით ჩვენ უფრო პესიმისტური პროგრესია განვავითარეთ ჩვენს გათვლებში, მაგრამ უკვე თითქმის 20000 ტონა იქნება. აქამდე ამ 2020-ის არ მიექცია. მართლა ძალიან საინტერესოა. აი გულწრფელი ეს კითხვა აბსოლუტურად ლეგიტიმურად ჟღერს, თუმცა უნდა ვთქვა, რომ ჩვენი პირველივე მე არ ვამბობ, რომ ამი კანონი დაირღვა, არა, კანონი არის, მოქმედებს ნულოვანი გადაკვეთია, მაგრამ ამას შეიძლება ვერ ჟღერდეს, იმიტომ რომ მოდით შევხედოთ ეს უაქციზო კოდი განკუთვნილი გახლავთ ამ კონკრეტული პროდუქტისათვის უაქციზო კოდი. თუ კი ის როგორც ნავთობპროდუქტი ისე იქნება აღქმული და ასეც ხდება მის რეალიზაცია. ეს 100% ნავთობპროდუქტია, თავის შინაარსი, თავისი კლასიფიკაცია. არის არა მხოლოდ კლასიკურად ნავთობპროდუქტი, არამედ კოტირდება მსოფლიო ბაზრებზე ისევე როგორც ბენზინი და როგორც დიზელი მიბმულია. გასაგებია, თქვენი წინადადება რა არის? ამ შემთხვევაში ამ კოდით არსებული პროდუქტები უნდა შემოვიდეს ქვეყანაში ზუსტად იგივე დაბეგრვის რეჟიმში, როგორც შემოდის სხვა ნავთობპროდუქტები, ანუ ვფიქრობთ, რომ ჩვენი წინადადება
წინადადება არის შინაარსობრივად განსხვავდებიან, კი ბატონო, მაგრამ შინაარსობრივი განსხვავება ამ პროდუქტებს შორის არსებობს. რატო ხდება ერთი ამ კოდის ქვეშ, მეორე რატო ხდება სხვა კოდის? მინდა ტექნიკური დეტალები გახლავთ, დაკავშირებული კუთხწონასთან და ასე შემდეგ. ეს მომხმარებლისთვის აბსოლუტურად უინტერესოა, ისევე როგორც ქვეყნისთვის. შევხედოთ ამას კლასიკურად, არის ნავთობპროდუქტი, ის უნდა იბეგრებოდეს როგორც ნავთობპროდუქტი შესაბამისი აქციის. ამ კოდით შემოტანილი, მაპატია უკაცრავად. ამ კოდ მართლა საინტერესოა ჩემს ხო ნულოვანი გადასახადი ნავთობპროდუქტი. ამ კოდით შემოტანილი ნავთობპროდუქტის გამოყენება, რა მნიშვნელობით ხევადი აირია თუ რამე, რაც უნდა დავარქვათ, ხო? დავარქვათ კი ბატონო, თხევადი აირი. ხდება თუ არა ამ კოდით შემოტანილი პროდუქტის თხევადი აირის გამოყენება ავტოგასამართ სადგურებში იმისათვის, რომ ეს პროდუქტი ჩაისხას ავტომობილში? 100%-ით ჩვენ ამასთან დაკავშირებით გქონდა პოლემიკა, მათ შორის იმპორტიორებთან, ჩართული იყო შემოსავლების სამსახური ფინანსთა სამინისტრო, ეს უაქციზო კოდზე იმპორტირებული ნავთობპროდუქტი სრულად მიდის და ხმარდება საავტომობილო მომსახურებას. ანუ ეს არის აბსოლუტური მესმის თქვენი კითხვის და მესმის იმ გაოცების, რაც თვალებშიც იკითხება და რაც შინაარშიც, რომ არ შეიძლება რომ ნავთობპროდუქტი იყოს უაქციზო, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში სამწუხაროდ ეს ასეა. ეს არის ის მეორე ძირითადი საკითხი, ანუ პირველი არის ეტაპები, მეორე გახლავთ უაქციზო კოდები, აუცილებლად უნდა იბეგრებოდეს. თავად აქციზის განმარტება, ეს თქვენ ჩემზე უკეთ მოგეხსენებათ, გახლავთ აქციზი არ არის სოციალური ტიპის გადასახადი, აქციზი გახლავთ გადასახადი, რომელიც აკომპენსირებს ერთგვარად სახელმწიფოს მხრიდან იმ მოსალოდნელ ზეგავლენას ნეგატიურს გარემოზე ან ადამიანის ჯანმრთელობაზე. იმიტომაც არის, რომ თამბაქო, ალკოჰოლური სასმელი და ნავთობპროდუქტი უნდა იბეგრებოდეს. უაქციზო კოდის ცნება გახლავთ ნონსენსი. თქვენ არაერთხელ მიმართეთ ამ პრობლემების გადაჭრის მოთხოვნით შესაბამის უწყებებს. მათგან რა პასუხი მიიღეთ საინტერესო? მე გულწრფელი მადლობა თქვენი ეთერის მეშვეობით კიდევ ერთხელ მინდა გადავუხადო შემოსავლების სამსახურს, ფინანსთა სამინისტროს, ეკონომიკის სამინისტროს. პირველად რომ საუბარი დავიწყეთ ამ თემასთან დაკავშირებით და საკონსულტაციო რეჟიმში შევიკრიბეთ, ჩვენი არგუმენტები მათი მხრიდან გახდათ სრულად გაზიარებული, დანარჩენი დრო აი ამ რამოდენიმე თვის განმავლობაში ჩვენ თებერვლის პირველი რიცხვებიდან ძალიან აქტიურად დავიწყეთ ამ თემასთან დაკავშირებით უკვე საზოგადოებასთან კომუნიკაცია. დანარჩენი დრო დავჭირდა იმისათვის, რომ ჩამოგვეყალიბებინა სრულფასოვნად ის ტკივილი და ის მოთხოვნა, რაც სფეროს რეგულაციას უკავშირდება, თავისთავად უპრეცედენტო შემთხვევასთან გვაქვს საქმე, რომ ბიზნესი და სექტორი ითხოვს რეგულაციას და ითხოვს მკაფიო თამაშის წესს და ითხოვს სამართლიან გადასახადს იმისათვის, რომ ერთი კონკრეტული ბიზნეს სექტორის მიერ არ მოხდეს მეორე ბიზნეს სექტორის განდევნა ბაზრად. ბუნებრივ გაზს მაგაზე გეთახეთ, დაჩნალობ, თუმცა აქ არის მეორე კითხვის ნიშანი წარმოიშვება ხოლმე, რომ ხშირად ბიზნესი იმიტომ ითხოვს ამ რეგულაციას, რომ რაღაცა უფრო თავისი პირობები, უფრო ასე ვთქვათ, სათბურის პირობები შეიქმნას და სხვისი კონკურენტული უპირატესობა შეზღუდოს, მაგრამ ჩემთვის მე კიდე ერთხელ გეუბნებით, გულწრფელად იყო და ეხაც გაუცებულია, როგორ შეიძლება ნავთობპროდუქტი ნულოვანი გადაკვეთით იბეგრებოდეს. ეხლა შევერჩეროთ თქვენი ყურადღება, მაინტერესებს, რატომ 450 ლარი? იმიტომ რომ 450 ლარის პირობებში თხევადი აირზე, ანუ ერთეულზე რო ავიღოთ, გადასახადი ხდება 24 თეთრი, დღევანდელი 6 თეთრის თუ არ ვწდები, თუ არ მეშლება, თუ 8 თეთრის ნაცვლად, მაშინ როდესაც ბუნებრივ აირზე არის გადასახადი 20 თეთრი. ანუ აქ 4 თეთრით მეტობა ხდება. რატომ გაქვთ ასეთი ციფრი და შეიძლება თუ არა რომ აქ თანაბარი მონაცემები დავსვათ. ეს ის შემთხვევაა, როდესაც მომარაგებული მაქვს საერთაშორისო გამოცდილებაც, ისევე როგორც ყველა დანარჩენ შემთხვევაში, მაგრამ პირველ რიგში შევაჩერებ ყურადღებას არსებულ აქციზზე და პროპორციებზე. ანუ 120 ლარი არის 6.4 თეთრი, 300 ლარი, რომელსაც წესიერი მეწარმეისთაც უნდა იხდიდეს ბიუჯეტში, ეს გახლავთ 16 თეთრზე მეტი, 450 ლარი გახლავთ სულ 24 თეთრი, ანუ არითმეტიკულად ეს არის 8 თეთრი. რაც შეეხება კითხვას, რატომ 450, აი სწორედ ეგ არის პასუხი ნაწილობრივ თქვენს კითხვაზე, სასათბურე პირობები ვის და როგორ შეიძლება ქონოდა და რას ითხოვს ბიზნესი. ბიზნესი ითხოვს სამართლიანობას. კერძოდ, უпроსტად 95%-ია დაახლოებით ის ინდუსტრია, რომელსაც წარმოადგენს 4 ასოციაცია. მე ხელთ მიჭირავს ევროპის 26 ქვეყნის დაბეგვრის სტატისტიკა, შედარებითი ბუნებრივ აირსა და თხევად აირთან მიმართებაში. ეს ორი ურთიერთჩანაცვლებადი კონკურენტული პროდუქტი გახლავთ. ამ 26 ევროპული ქვეყნიდან. არც ერთ ქვეყანაში არ არის ბუნებრივ აირზე გადასახადი უფრო მეტი, ვიდრე თხევად აირზე. პირიქით,
ნაწილ არის რომელიმე ქვეყანა რომელშიც თხევადი აირის თუნდაც რომელიღაცა ჯგუფით ნულოვანი განაკვეთით არც ერთი ასეთი ქვეყანა არ არის, ქვეყანა არის სადაც ბუნებრივი აირი მივხვდი თქვენს კითხვას, ბუნებრივი აირი სადაც ნულოვანია, ასეთი 5 ევროპული ქვეყანა გახლავთ და ხაზგაუსმამ ყველა სხვა დანარჩენ ქვეყანაში პროპორცია ბუნებრივი აირის აქციზსა და თხევადი აირის აქციზის შორის გაცილებით აღემატება იმ პროპორციას, რაც ჩვენს მიერ ასოციაციის ჩვენ რამდენი გვაქვს 24 ჩვენ დაახლოებით გვაქვს 20%-იანი დიაპაზონი მაშინ როდესაც ეხა მოდით იტალიით დავიწყებ ყველაზე დიდი სხვაობა აქ არის ანუ 3 ევროა ბუნებრივ აირზე 1000 კუბურ მეტრზე და 267 евро გახლავთ თხევად აირზე ეხა ამ არითმეტიკით და პროპორციით რო წავსულიყავით რა საკვირველია უსამართლო იქნებოდა ჩვენი ხედვა და რა საკვირველია ჩვენ არათუ ამ გზით არ წავედით არამედ საშუალო არითმეტიკული პროპორცია რომ ავიღეთ. ამოვიღეთ იტალია როგორც შეუსაბამო დინამიკის მქონე ამ ორ აქციის შორის. ამოვიღეთ ნულოვანი განაკვეთის მქონე ქვეყნები ბუნებრივი აირიდან და ამისდა მიუხედავად პროპორცია მაინც 130%-ით მეტი გამოვიდა თხევადი აირის შემთხვევაში, ვიდრე ბუნებრივი აირის აქციზი არის ევროპის ქვეყნებში. ამისდა მიუხედავად სწორედ იმიტომ რომ ინდუსტრია სწორად განვითარდეს, სწორედ იმიტომ რომ თხევადი აირი ბაზარზე არა მხოლოდ დარჩეს, არამედ იყოს კონკურენტული პროდუქტი და ბუნებრივი აირის გაზგასამართის სადგურები აღარ დაიკეტოს, როგორც ეს ბოლო 1 წლის განმავლობაში ხდება და ერთი ბუნებრივი აირის სადგურის მშენებლობა და ინვესტიცია მინიმუმ 1 მილიონ ლარიანია და 40-მდე სადგური უკვე დაკეტილია. ავიღეთ საშუალო განაკვეთი და ვფიქრობთ, რომ ბუნებრივი აირის აქციზის 20 თეთრიანი აქციზის პირობებში ძალზე სამართლიანი იქნება, თუ კი თხევადი აირის აქციზი განისაზღვრება სარეალიზაციოდ 24 თეთრით, ანუ რო გადავიყვანოთ კილოგრამებში 450 ლარით 1000 კილოგრამზე, ანუ 1 ტონაზე. ეს არის ჩვენი შემოთავაზება და ვფიქრობ, რომ ასეთი პროპორცია განაპირობებს ორივე ბიზნეს სექტორის სტაბილურ, სამართლიან და კონკურენტულ განვითარებას. ამით მომხმარებელი მხოლოდ მოიგებს ის არითმეტიკული 8 თეთრიანი სხვაობა, რაზეც ჩვენ დავთვალეთ და 300-დან 450-მდე გახლავთ. მერწმუნეთ თქვენ ეს ჩემზე არანაკლებ მოგეხსენებათ, კონკურენტული გარემო თავად განაპირობებს ამ ტიპის მარჟების შეკვეცას და კონკურენციის პირობებში ბაზარი იქნება გაცილებით უფრო სტაბილური, ანუ ეს არ ნიშნავს იმას, რომ მექანიკური ზრდა მოყვება ამ მე გეთანხმებით ძალიან ამომწურავი და ინფორმაცია მოგვაწოდეთ ამასთან დაკავშირებით, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ამ პროცესს უნდა მივყვეთ ბოლომდე, ჩვენი მხრიდანაც მონიტორინგი იქნება ძალიან საინტერესო, ღია ვართ ჩვენ ყველას უთმობთ ჩვენს ეთერს და დიდი სიამოვნებით მოვისმენთ თუ არსებობს განსხვავებული აზრიც, თუმცა ჩემთვის იყო კიდე ერთხელ ვიმეორებ ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო რომ ნავთობპროდუქტი იბეგრება, ერთ-ერთი ნავთობპროდუქტი იბეგრება განსხვავებული რეჟიმით და საერთოდ მეორე არის ნულოვანი. რაც შეეხება ღიაობას, ძალიან მცირე არა გვაქვს? არა. ანუ პროცესი არის ჩვენი მხრიდანაც აბსოლუტურად ღია. მხოლოდ გუშინ 6 საათიანი განხილვა გქონდა ამ ასე ვთქვათ საკითხის პარლამენტში ყველა მხარის თანდასწრებით და ასევე გავაგზავნებთ ბუნებრივ. ჩვენ თანამშრომლობას გავაგზავნებთ აუცილებლად და ყოველთვის გელოდებით ჩვენთან სტუმრად. ძალიან დიდი მადლობა. ასეთი იყო ბიზნეს პარტნიორი დღეს, თქვენთვის ერთი სიახლე გვაქვს ხვალიდან გადაცემა ახალდღეში დილის ბიზნეს პარტნიორს ჩემი კოლეგა ეკა გაზდელიანი წაიყვანს 8 საათსა და 30 წუთზე და დილიდან მოგაწვით ბიზნესსა და ეკონომიკის სიახლეების შესახებ ინფორმაციას. წარმატებები უსურვოთ ეკას, მე ხვალამდე ესე ჩემთვის სიახლე იყო და ძალიან გამიხარდა რომ ჩვენი ეკა ხვალ დილიდან იქნება უკვე წამყვანი დილის გადაცემაში. მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.